Кон урок старый здесь, да, усмет старый, фем сахалам бепс Леон, и на саре тега гацом цагамом шидобиса. Деда халак смерма Давид Норманием, Тбилисис вице-мэрис посте Лаша Абашидзе Царадгина. Лаша Абашидзе свак из гамгеблис танамдебоба 2015 წლის 12 მარტიდან ეკავა, მანამდე კი საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობაზე მუშაობდა. Თბილისის ვიცე-მერის პოსტი ვაკანტური 1 სექტემბრის შემდეგ არის, რაც პრემიერ-მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილი ეკონომიკის მინისტრის პოსტზე დანიშნა. ლაშა აბაშიძის კანდიდატურაზე თბილისის საკრებულო უახლოეს ხდომაზე იმსჯელებს. Ეროვნული ბანკის შესახებ კანონპროექტზე პრეზიდენტის ვეტოს პარლამენტი დღეს პლენარულ სხდომაზე ეხილავს. დღესვე იგეგმება საკითხის კენჭისყრაზე გატანაც. მართველი გუნდი ვეტოს დასაძლევად ემზადება, რასაც პარლამენტის სრული შემადგენლობის 9-ზე მეტი სიმცირე 76 ხმას ჭირდება. Ветос дозволил за чьи накамде залез серьезно два критики бдит им инициатива сразу карту мы отснимаем чем мы идем. Зога ту шею ходил там процесс карту отснима джутат стилобс как это с майнцией сразу мы сунда. Маширотся ола сайтешерс организация ола адгилобриви ампани эксперти ола политикури партия а вот ола матурчев трое сарга как это с ним тоже есть пирда при пропорциула та и сахеба чем деклариз курсе да и сахеба зога от кого наши арсебул дгомаре упаде чьи них мы викнем. Ветос газиаре бис харезе, имито ро чуен тави данве визиаре бит импозиција, зле танхве драши ико чуени парди исе да президент из администрации с позиција, ро мели саджарот пиксирде бода економику рим чеули схридан, а кенан гаун дина ли акай ме сахали да доваციარ არის საზოგადოებისთვის. Ეროვნულ ბანკს არ ექნება სამართლებრივი თუ პრაქტიკული მექანიზმები პირდაპირ თუ ირიბის საფინანსო სექტორზე რაიმე ფორმით ზედამხედველობის გასახორციელებლად. Ამის თაობაზე საქართველოს პირველმა პირმა მოტივირებულ შენიშვნებში განაცხადა, რომელიც ეროვნული ბანკის შესახებ კანონში გახორციელებულ ცვლილებებზე დადებულ ვეტოსთან დაკავშირებით მომზადდა. პრეზიდენტის შეფასებით ეროვნული ბანკისგან საფინანსო სექტორის ზედამხედველობის ფუნქციის გამოყოფით და საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს ჩამოყალიბებით ეროვნულ ბანკს არ ექნება ფინანსური სექტორის სრული და ყოველმომცველი ზედამხედველობის უფლებამოსილება, რითიც რისკის შეგება ეროვნული ბანკისთვის კონსტიტუციით დაკისრებული ამოცანის შესრულება. საქართველოს როგორც სატრანზიტო ქვეყანას რეგიონში უდიდესი მნიშვნელობა აქვს. Ეს განცხადება პრემიერ-მინისტრ მერაკლი ღარიბაშვილმა ამბასადორიალზე გააკეთა. მთავრობის მეთაურმა რამდენიმე მიმდინარე პროექტისა და დაგეგმილი აქტივობების შესახებაც საუბრად აღნიშნა, რომ ჩვენს ქვეყანას რეალურად აქვს პოტენციალი გახდეს რეგიონის ჰაბი. Могახსენებათ, მიმდინარე წლის თებერვალში ჩინეთიდან საქართველოში პირველი სატვირთო მატარებელი შემოვიდა, ეს გახლავდა ახალი აბრეშუმის გზის პროექტის ნაწილი, რომელიც წარმატებით გახორციელდა საქართველოს, აზერბაიჯანის, ყაზახეთისა და ჩინეთის უშუალო მონაწილეობით. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის ერთობლიანობის და სუვერენიტეტის, მათ შორის არაღების პოლიტიკის აქტიურად გატარება. ამაში რა თქმა უნდა თქვენ ელჩებს გაქვთ განსაკუთრებული მისია. Თებერვალში, ამ წლის თებერვალში ჩინეთთან საქართველოს პირველი სატვირთო მატარებელი შემოვიდა. ეს გახლავთ სწორედ ახალი აბრეშუმის გზის პროექტის ნაწილი, რომელიც წარმატებით გახორციელდა საქართველოს, აზერბაიჯანის, ყაზახეთის და ჩინეთის უშუალო მონაწილეობით. და სწორედ ჩვენი ქვეყნის გავლით, ჩინეთიდან ევროპის მიმართულებით ტვირთის ტრანსპორტირება კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ჩვენს ქვეყანას როგორც სატრანზიტო ქვეყანას აკისრე უდიდესი მნიშვნელობა. მე მინდა მადლობა გადავუხადო საგარეო საქმეთა სამინისტროს თითოეულ თანამშრომელს, მე მინდა მადლობა გადავუხადო ქალბატონ თამარ ბერუჩაშვილს გაწეული საქმიანობისთვის. Ჩვენ თხოვთ ჩვენს ელჩებს მაქსიმალურად გვერდში დაგვიდგნენ და მოგვეხმარონ პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვაში, განაცხადა საქართველოს ეკონომიკის ახალმა მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა. მისი თქმით, ძალიან კარგი ტრადიციაა, როდესაც ელჩები და ხელისუფლების მაღალი რანგის წარმომადგენლები ყოველი წლის სექტემბრის დამდეგს ამბასადორიალზე იკრიბებიან. ეს არის შესაძლებლობა, როდესაც ჩვენ ვიცნობთ ელჩებს იმ კონკრეტული კურსის დამიხედვით, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, ასევე იმ საინვესტიციო პოტენციალსაც ვაცნობთ და ახალ პროექტებს, რომლებზეც ხელისუფლება მუშაობს, აცხადებს ეკონომიკის მინისტრი. Амбассадориалс ესწრება საგარეო უწყების ახალი ხელმძღვანელიც, ყველაფერს გავაკეთებთ, რათა საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღების ცენტრში მუდმივად იყოს საქართველოს ტერიტორიაზე მცოცავი ანექსიისა და სამხედრო მილიტარიზაციის პროცესი. ეს განცხადება ახალდანიშნულმა საგარეო საქმეთა მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. საგარეო უწყების ხელმძღვანელმა პრიორიტეტებსა და სამომავლო გეგმებზეც საუბრა. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და უდიდესი პასუხისგებლობაა სათავეში ჩაუდგე საქართველოს დიპლომატიურ სამსახურს. მოხარული ვარ, რომ ვაგრძელებ ამ დიდ ტრადიციას, რასაც საქართველოს ევროპულ ოჯახში დაბრუნება და საერთაშორისო ასპარეზზე საკუთარი ადგილის განმტკიცება ჰქვია. ჩვენ საქმიანობაში უმთავრესი ყურადღება დაეთმობა ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვას,
ძალისხმევა მიმართული იქნება ჩვენი პარტნიორებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერის გაზრდაზე, რათა ერთად აღუდგეთ წინ საქართველოს სახელმწიფოებრიობისა და სუვერენიტეტის წინააღმდეგ მიმართულ უკანონო ქმედებებს. Премьер-министр специальной წარმომადგენლის რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში ზურაბ ბაბაშიძის განცხადებით, თუ ვინმე ვერ გაიგო საგარეო საქმეთა ახალი მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის განცხადება, ევრაზიულ კონტინენტთან დაკავშირებით ურჩევნია მესამე კლასის გეოგრაფიის სახელმძღვანელო იყიდოს. ბაბაშიძემ ეს განცხადება ამბასადორიალის დაწყებამდე გააკეთა, როდესაც გიორგი კვირიკაშვილის გუშინდელ კომენტარს გამოეხმაურა ევრაზიულ კონტინენტთან დაკავშირებით. კითხვაზე, თუ რას ნიშნავდა ევრაზიული კონტინენტი და ხომ არ იყო საუბარი ევრაზიულ კავშირზე, ზურაბ ბაბაშიძემ განაცხადა, რომ სწორი სულეთ სხვადასხვა გვარი ცნება. Საგარეო წყების ხელმძღვანელმა გუშინდელი ნათქვამი თვითონვე ახსნა. Თუ ვინმე ვერ არჩევს ერთმანეთსგან ევრაზიულ კავშირს და ევრაზიის კონტინენტს, მე მგონია, ეს ჩემი პრობლემა არ უნდა იყოს, განაცხადა გიორგი კვირიკაშვილმა. მისი თქმით, უამრავი საინტერესო რამ ხდება, რაც ჩინეთთან მზარდ ეკონომიკურ თანამშრომლობას ეხება, ასევე არ არის დამატებით საჭირო იმის ახსნა, რამდენად მნიშვნელოვანია აღმოსავლეთ-დასავლეთის სატრანზიტო პოტენციალის განვითარება. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი რუსეთთან მშვიდობიანი დიალოგისა და პრაგმატული პოლიტიკის ალტერნატივას ვერ ხედავს. Როგორც პრემიერმა ამბასადორიალზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, აღნიშნული პოლიტიკა საქართველოს სტაბილურობას ზრდის, რის გამოც ხელისუფლებამ რუსეთთან ეს დამოკიდებულება არ უნდა შეცვალოს. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა მოთხოვნამ, ზოგადად ხელისუფლებამ, შევინარჩუნოთ და განვაგრძოთ ის პრაგმატული პოლიტიკა, რომელსაც ვახორციელებთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან და მათ შორის რუსეთთან, აცხადებს ირაკლი ღარიბაშვილი. სიახლეები უცხოეთიდან ბაქოს სასამართლომ რადიო თავისუფლების ჟურნალისტ ხადიჯა ისმაილოვა შვიცელ ნახევრით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა, დაცვის მხარე გადაწყვეტილების გასაჩივრებას აპირებს. ისმაილოვა დამნაშავეცნეს უკანონო მეწარმეობის გადასახადებისგან თავისარიდების მსხვილი თანხების მითვისება გაფლანგვისა და უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების მუხლებით. ამავე დროს ჟურნალისტი უდანაშაულოცნეს თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლში. სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ერთი დღით ადრე პროცესზე ბრალდებულს სიტყვა მისცეს, თუმცა მის შინაარსის გამო მოსამართლემ საუბარი არ დაასრულებინა. თავის სიტყვაში ჟურნალისტი პროკურატურის მიერ საქმის მასალების ფალსიფიცირებასა და პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან პოლიტიკურ დაკვეთაზე საუბრობდა. Სულცოტა 8 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ორი ბავშვია, ჩრდილოეთ პარიზში საცხოვრებელ კორპუსში გაჩენილი ხანძრის შედეგად, ინფორმაციას ამის თაობაზე საფრანგეთის ოფიციალური პირები ავრცელებენ. ცეცხლი ადგილობრივი დროით დილის 4 საათზე 5 სართულიანი შენობის პირველ სართულზე გაჩნდა, მოგვიანებით კი ალი მთელ შენობას მოედო. ცეცხლის შაქრობას 100 მეხანძრე ცდილობდა. დაშავებულია 4 ადამიანი, მათი მდგომარეობა კრიტიკულია, სხვა გადარჩენილები კი შენობის ფანჯრებიდან გადახტნენ. Მომხდარ სახმაურება ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრის, რომელმაც ტრაგედიის მიზეზებზე საუბარ ჯერჯერობით ნაადრევი უწოდა. ხანძრის გაჩენის მიზეზი უცნობია, თუმცა არსებობს ვერსია ხანძრის დაუდევრობით გაჩენის შესახებ. მიმდინარეობს გამოძიება. და ბოლოს სასიამოვნო ინფორმაცია, დიდი ბრიტანეთის სამეფო ზარაფხანაში მოიჭრა ახალი 20-ფუნტიანი მონეტა სახელმწიფოს უმნიშვნელოვანესი მოვლენის აღსანიშნავად. 9 სექტემბერს დედოფალი ელისაბედი ქვეყნის ისტორიაში გახდება მონარქი, რომელმაც სამეფოს ყველაზე ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში უხელმძღვანელა. აღნიშნულ თარიღზე მისი დედოფლობის ზუსტად 63 წელიწადი და 216 დღე სრულდება. მონარქობის ხანგრძლივობით კი მანამდე დედოფალი ვიქტორია იყო ცნობილი, რომელიც დედოფალ ელისაბედს დიდ ბებიად მოერგება. ზარაფხანა მონეტაზე დედოფალ ელისაბედის ახალგაზრდობის პორტრეტი გადაიტანა. ასეთია ყველა ძირითადი სიახლე ამ დროისათვის. Მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით.